გზეიმობს სასამართლოს დასასწრებს და საკმაოდ კარგი წარმატებები და მიღწევები ვეგებები ქონდათ. სტოხახას დაუბრუნდით ფესტივალი და ჩვენმა ბავშვებმა ნამდვილად თავი გამოიჩინეს და საერთოდ ძალიან ბევრი კარგი ბავშვი მოდის ძალიან გაფართოვდა უკვე ჩვენი სტუდია ვახანდები ფილიალი ვახირებ ძალიან ბევრ კარგ რაღაცას უკვე სამი სპექტაკლი მუსიკლი დავდგეთ დავდგავთ კიდევ და ჩვენიდან სამდე დავახარებ ჩვენს პატარა სველებს და მაყურებელს ეს სოციალური მოდების კონცეფცია შესანიშნავად მოწყობილია ყველაფერი უმაღლეს დონეზე. ჩვენი ბავშვები, შვილები, შვილიშვილები გამოდიან დღეს ამ კონცერტზე და ერთ სულს მიძღავდნენ მაგათ ხმას, მაგათ სიმღერას, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში ემზადებოდნენ ჩვენს შეხედვით მონაწილეობას გარკვეულად მაგათი ისე იგი თანხმობით აი ამ დღემდე მოსვლასა დაკავშირებით და დიდი მადლობა კალბატონო სახაზეს, ირმა სახაზეს, ვისაც რომ შესანიშნავი დღესასწაული მოუწყობთ. ჩვენ აქ შეკრებილი ვართ თეატრის სტუდიის ბავშვები, მათ წინ შეჯამება და ხელი წის დასულ წარადგენენ ბავშვები თავადა დღეს საღამოს. ყველანი ბავშვები ფათახსავს და რაღაცა ჩვენ ბავშვების გამოსვლას წარმატებები გავას. ფარეზე რო წავიდნენ და მარსზე რო წავიდნენ ესენი, დარწმუნებული ვარ იმას. სპანეთს გრან პრი როქონეთ ეს იმასაც კი ჩამოიტანენ, არა თუ ბარსელონა. ფარე, მარსი, იუპიტერი იქიდანაც კი ჩამოიტანენ, ისეთი მაგრებიანა და ესეთი კარგი ბავშვები და თურა ხო და მასშტაბებით დამსახურება ეს და ასე რომ უსურებ ამის შემდეგ ფარის გრან პრის, მარსის გრან პრის და დარწმუნებული ვარ ასეც იქნება. ველოდები ჩვენი შვილების გამოსვლას ერთი ეს ვაფს სოლო კონცერტი სამი დღის წინ ჩამოვედით ბარსელონიდან წარმატები ჩაიარა ყველაფერმა ორი პირველი ადგილი ავიღეთ ორი მეორე და ერთი მესამე დღეს ყველა ბავშვი ყველა ბავშვი დღეს მონაწილეობს ჩვენს სოლო კონცერტზე აგავს ცხარე შესრულება ყველა ბავშვი სოლის მეტნაკლებად იღებს მონაწილეობას და მინდა ჩვენ პატარებს ბედიერება წლის მოუსურვა ჩვენს სტუდიას ძალიან ბევრი პრიზები ყველა მიყვარს ყველა ბავშვები მიყვარს ძალიან ლამაზები არიან და ძალიან ბედნიერები არიან და ხიარული სასურველი წარმატება